მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეს არის გადაცემა ყვითელი მიქსი. მე ვარ მისი წამყვანი მირიან მერაბიშვილი. მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი, ნინო ფრუიძე, პოეტი, ულამაზესი ქალბატონი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და ძალიან დიდი პატივია დღესთვის თქვენთან სტუმრობა. კიდევ და კიდევ მადლობას გადაგიხდით. ნინო, როდის დაიწყე წერა? წერა დაიწყე სკოლის ასაკიდან, სადღაც 10-11 კლასიაში. აა, რა საინტერესოა. მაგრამ აი მაშინდელი ბავშვური ლექსები, რომ ვთქვათ, არ არის ისეთი, როგორც მერე-მერე ვითარდები თანდათან და ვერ შეადარებ ახლა დღევანდელ ლექსებს და მაშინდელი გადასახედიდან, მაშინდელ ლექსებს, რა თქმა უნდა. აი პირველი ლექსები ვის აჩვენეთ? მშობლებს ალბათ. მშობლებს, მეგობრებს. ცოტა მოგვიანებით, ჯერ კარგა ხას არ გამომიჩენია საერთოდ ჩემი შემოქმედებაო, წერდი ლექსებს, ჩანახატებს და ვინახავდი ჩემთვის. მაგრამ მერე-მერე მოგვიანებით უფრო დავიწყე, რაც სოციალური ქსელები გამოჩნდა, მის მერე გამოჩნდა ჩემი ლექსები სოციალურ ქსელში. კარგი, მაშინ აბა გვითხარით რა, როგორ შეაფასეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აჩვენებდით თქვენს ახლობლებს. აი როგორი შეფასება იყო მათგან? შეიძლება იმაზე მეტი ქონდა შეფასება, ვიდრე იყო ეს ლექსები. მე ასე ვფიქრობდა, მომცა იმან სითამაში. უფრო გაქებდნენ. ხო, მაქებდნენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაინც არ უნდა ვინმეს რომ გეწყინოს, გული დაწყდეს, არა და კრიტიკა აუცილებელია და ხო, შინაური მაინც შეგაქებს რომ არ გეწყინოს რაღაცა და ეს ზრდაში ვერ დაგეხმარება. შენ კი გესია მონება რომ გაქებენ, მაგრამ რომ წინ წაიწიო, ამაში დიდად ვერ დაგეხმარება. აი მაშინ იმ დროს, იმ ასაკში თქვენ ამას, რასაც თქვენ ახლა საუბრობთ, აცნობიერებდით? ალბათ ვერ ვაცნობიერებდი, იმიტომ რომ მაშინ ის ლექსები მომწონდა, რასაც წერდი, მაგრამ შემდეგ რო გადახედავ, აი სულ სხვა არის თქვა დღევანდელი და კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმები. აი როდის ჩათვალეთ, რომ უკვე პროფესიონალურ სარბიელზე გამოხვედით? ალბათ ახლა პროფესიონალურს ვერ გეტყვით, დღესაც რამდენად პროფესიონალურად ვარ ჩართული ამ საქმეში, მაგრამ ხალხი აფასებს, რაც მთავარია. რა თქმა უნდა, და ხალხი გაძლევს იმის სტიმულს, წერო თუ არ წერო. და მეც ნელ-ნელა მივყვები ამ სარბიელს, რა თქმა უნდა, და ნახოთ რა გამოვა და რა იქნება. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით კმაყოფილი ვარ, რა დონესეც ვარ და ზრდა, რა თქმა უნდა, ყველა შემოქმედს უხარია და რა თქმა უნდა მეც. ხომ არ წაგვიკითხავთ რამე ლექსს? რა თქმა უნდა, ლექსები მაქვს რამოდენიმე მოტანი. თუ შეიძლება რა. კი, რა თქმა უნდა, წაგიკითხავთ. რომ მაყურებელმა პირდაპირ მიხვდეს, რაზე ვსაუბრობთ. კი ბატონო, ახლა რამდენად შევარჩევ თემას, საკითხს? არა, მნიშვნელობა, აი თქვენ რაც გესიამოვნებათ. უფრო ეს ლექსი ეხება დღევანდელ რეალობას, ჩემი შემოქმედებიდან წაგიკითხოთ ამ ლექსს და თქვენ შეაფასებ და რა თქმა უნდა მაგრამ ეს მე რამდენად მოვიკვნე თითებს, რომ უღმერთობით გული მეტკინოს და ქართველებზე გმირობის მითი შვილის თვალებით დავიზებირო. სიდავ ნაზამთრალ მოყინულ სხეულს გამაქვს ლუკმება ცევდის ბაღიდან, შემომაკლავენ შემდეგ 10 წლეულს სინდისის მაგვარი არაღიდან. დუხ სიძულვილი დარაბებს მიღმა, არც ათნოების მოსჩანს ნაპირი, თოთო ხელებით ნაფერები იღბალს, ჩასაფრებია ურჩი ვამპირი. ღელვით რადაღლის ახლა სამყაროს, არც ტკივილებით აღარ კნესიან, მიწის ქვეშეთში როგორც მაღარო, კვლავენ და ვდუმვართ როგორც მესია. სამრეკლოს მხოლოდ გუმბათებს ესმით, აღარც ზეცასთან იყოფს სარეცელს, წინაპრის ძვალი საფლავში კნესის სამშობლო ტანზე შემოალეწეს.
შუა ხელვაში ჰგავდა უმართავს სიმართლე მკლავზე დუშმანს ეწვინა დღეს დედას შვილი ვერ მოუნათლავს თოთო ბატკნად რომ არ შეეწირა ძალიან დიდი მადლობა გადაცემის მსვლელობაში ბევრი ლექსი უნდა წაგაკითხოთ კი ბატონო ჩვენ გვაინტერესებს თქვენთან საუბარი რა ესეც შეკითხვა მექნება აი როგორ იქნება ლექსები თუ საიდუმლო არ არის ლექსები არ ვიცი ალბათ ინდივიდუალურია ყველა ადამიანი ვის აი თქვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩემ შემთხვევაში გეტყვით მე მაგალითად შეიძლება გამეღვიძოს ღამე და ისეთი კარგი რაღაცა დავწერო თქვა რაღაც ისეთი მოვიდეს ჩემს გულში და თავში რომ ხანდახან ყოფილა ისეთი შემთხვევაც რომ ოჰ იყოს მეთქი და ხვალ ჩავწერ მაგრამ ხვალ აღარ მახსოვდა ის რა იყო და არა და იმ მომენტში კარგი რაღაცა იყო და ხანდახან არის ესეთი მომენტი რომ მიტყვიან გვეზარება ამ რაღაცის ფურცელზე თუ ახლა უფრო ტელეფონებით სარგებლობ და პირდაპირ ტელეფონში ტელეფონში რა მნიშვნელობა აქვს ქაღალდზე ჩაიწერება თუ თქვა ციფრულად ხო მაგრამ არ უნდა შეგვეზაროს ეს ზოგჯერ ისეთ კარგ რაღაცას უშვებ ხელი და რომ დასანანია და ახლა მე ვაცნობიერებ რომ მეორე დღეს რო აღარ მახსოვ და იმ წუთშივე ჩავიწერო ის ვცდილობ ყოველთვის როცა საქმეს ვაკეთებ ხა მე ძირითადად დაკავებული ვარ ამ მხრივ რომ მყავს 4 შვილი და მაგაზე ცალკე უნდა გესაუბროთ აუცილებლად და ვისაუბრებ და ჩართული ვარ თქვა საღამოებში ამ შემოქმედებით საქმიანობაში და პლუს სოფელში ვცხოვრობ და ფაქტიურად ახლა რომ მე დაუჭდე და ვიფიქრო და ლექსი დავწერო ეგეთი რაღაც არ ხდება არა მე უფრო რა მაინტერესებს იცით რომ აი რა არის თქვენი ფანტაზია აი რა გაძლევთ სტიმულს იმ შემოქმედებისთვის აჰა გასაგებია აი რა უნდა მოხდეს რომ თქვენ ლექსი დაწეროთ კი ბატონო ადამიანები რაღაცა სიტუაცია ბუნება თუ აი რა გაძლევთ შთაგონებას ემოციური ფონი მე ვფიქრობ ხშირად ასია თქვა რაღაცა ძალიან ეს ართული შეკითხვა მესმის რომ ესე კონკრეტულად ძნელი მოსაყოლია მაგრამ ნუ ხო არსებობს რაღაცეები რაც თქვა გიბიძგებ თუ შეიძლება რა რამდენად სწორად გადმოცემ ახლა მაგრამ მე ვცდილობ რომ აგიხსნათ რაღაცა ძალიან გეთკინან გეწყინან რაღაც ისეთი მოხდა რომ ან გაგეხარდა ან ბედნიერი ხავი რა თქმა უნდა ეს ემოციაზეც არის დამოკიდებული და ვცდილობ იმას რომ ეს გამოხატო შენი ის რაც მოვიდა შენამდე ეს ემოცია ეს სიყვარულია ეს ტკივილია აი ქმარი მოვიდა და გაჩუქათ ყვავილები ხო გაგეხარდება ხო ბედნიერი ხა რაღაცა ეს ჩემ ფანტაზიით მიგონებს მაგაზე ლექსებს ვერ დაუწერამდე ჯერ ყვავილებს ვაჩუქებს მაგრამ კი რა თქმა უნდა ემოციებზე არის ბევრი რამ დამოკიდებული და ეს გვაწერინებს ეს ტკივილიც სიხარულიც და ეს არის შთაგონება ძირითადად რა ვიცი მიაზრები რომ ამ დღევანდელი სიტუაცია რომ აი შენი სამშობლო რა მდგომარეობაში და რომ გეწვის ძალიან გულზე და ეს გადაგაქ შენ მიხარიან თქვენი სიტყვები რა თუ შეიძლება ერთი ლექსი კი ბატონო ახლა რადგან სამშობლოს შევერხე მამულზე წაგიკითხე ზის გული მიწვავს სულზე იარებს ვეხვევი ჩრდილის ვიწრო თარგებში ჯამბაზად ქცეულ ადამიანებს ბადალი არ ყავთ ცივერაგეში ამო მაქვს ციდან თვარის ნათება შლი დედამიწის ციურ სარკეზე ახლა სულს თმობ თუ რამე მართება სიცოცხლის ხაზიც არ კრთის სახეზე სად ბედის წერის დამყვება ჩრდილი ვეხები სულის ნაზამთრალუბნებს ვერ გამოვზარდე ვერც ერთი შვილი მამულო შენი ხმით მოსაუბრე აუ როგორ მესიამონა ეს თქვენი ლექსი რა დიდი მადლობა
ai jambazat ქცეული ადამიანები და მაგათი სივერაგე. Da, ai, ეს ხო დღეს ეგრე ხდება. Ჩვენს გარშემო რეები ხდება. Da, ai, რამდენი ხალხი ამას როგორ ვერაგულად იყენებს. Ra, ai, ზუსტად ჩვენს ქვეყანაზეა ეს ლექსი. Ra, დიდი მადლობა. Da, ai, ეს არის იმ ემოციის პასუხი, რომ ai, მე ერთი რიგითი უბრალო ადამიანი ვერაფერს ვერ ვაკეთებ, რომ ჩემს სამშობლოს ai, ბევრჯერ ფიქრობ, რომ როგორ შემიძლია მე გამოვადგე, რა შემიძლია მე პირადად გავაკეთე. ვაშკაცი არა ხარ, რომ ავტომატი აიღო და გამოხვიდე, მაგრამ ქალბატონი ბძანდებით და როგორი მაგარი ლექსი მოგვასმენინე. თქვენ განაცოლეთ, აი ძალიან მაგრად მესიამონა რა, უცფელად გეუბნებით. Მადლობა. Და თან ამ ბოლო პერიოდში მე სულ ყოველთვის ჩემს გადაცემებში ამას აღნიშნავ, რომ აღარ არიან ახალი მუხრან მაჭავარიანები, რომლებიც თავის სამშობლოს უმღერიან და ეს არის ერთ-ერთი იშვიათი ლექსი, რომელიც არის სამშობლოზე, საქართველოზე. Უფრო ძირითადად ლირიკაში მუშაობენ ახალგაზრდა პოეტები. Ლირიკას რა თქმა უნდა ჩვენ მივესალმებით, მაგრამ პირველი სამშობლო არ არის ის? Რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან მტკივნეულია და აი დღევანდელი გადასახედა რო უყურებ, წეღანაც აღნიშნა, რომ მე რა შემიძლია გავუკეთო, მაგრამ სინამდვილეში თითეულ შეგვიძლია გავუკეთოთ, რაც შეგვიძლია ის ვაკეთოთ და ხმა ავიმაღლოთ, რომ გავაპროტესტოთ ჩვენი ეს მდგომარეობა და ყველა მჩვენებურად გამოვხატოთ ეს დღევანდელი. Absolutorat getakhvelit. Srulia. Shedeki, ratkomda. Nino, ეხლა მე აუცილებლად უნდა მოუყვე მაყურებელს, რომ მე თქვენ რო გაგიცანით დღეს აღმოჩნდა, რომ თქვენ ოთხი შვილის დედა ბზანდებით. Და ეს არის ნამდვილი გმირობა. Ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ თქვენ მისმენთ და ტელემაყურებლები მისმენენ. დღეს საქართველოში ოთხი შვილის დედობა, ეს არის აბსოლუტური გმირობა. Სულ რო არ დაგეწერათ ლექსები და შემოქმედება რო არ ქონოდათ, უკვე ეს დიდი რამეა, რომ საქართველოს უზრდი ოთხ შვილს. ისედაც ძალიან ცირერიცხოვანი ვართ, 3 მილიონი ვართ, სულ რო აგვიღო და ოთხი შვილის დედობა, ეს ძალიან დიდი გმირობაა. დიდი მადლობა. Და მე მგონი მაყურებელი დამეთანხმება ყველანაირად. ესეც შეკითხვას დაგისვავთ რა. Საერთოდ პოეზია ისეთი რამეა, რომ პოეზია სჭირდება ფანტაზია, განმარტოვება, რაღაცა ემოციები, თავის თავთან დარჩენა, რაღაცა შეხვედრები და თქვენ ამის საშუალება გააქვთ ოთხი შვილის დედას? Აი როგორ ათავსებთ ოჯახს, ქმარი ყავთ, ოთხი შვილი, რომელსაც ყოველ წუთში მიხედვა უნდა და ასე შემდეგ. აი როგორ ათავსებთ, როგორ პოეტობთ? Ეს ძალიან რთულ რამეთ მიმაჩნია და თუ შეიძლება მოგვიყევით რა ამაზე. Რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის ყველაფერი საქმეში ერთად ჩაერთო. ოთხი შვილი სტუდენტი მყავს, აბიტურიენტიც მყავს. Მოდი, არ უხარია თქვენ ბავშვებს, რომ დედა პოეტი რო ყავს და ახალ ლექს რო დაწერს? Რა თქმა უნდა, მე ლექს რო დავწერ, ჩემ შვილებს ვაცნობ, წაუკითხავ, აბა დედი რას მეტყვით, ეს ვარგა სოციალურ ქსელში ვთქვათ გამოვაქვეყნო, ან რამე შენიშვნა ხომ არ გაქვთ თქვენ, ან რა არ მოგწონთ რა, ანუ იმათ აზრს ვისმენ ყოველთვის, რომ თქვათ თუ კი რამე შენიშვნა ექნება, თუ შეწორება, თუ მოიწონებენ, თუ კი ყველაფერს ვითვალისწინებ მე. თუმცა დიდად არ მიყვარს რომ დავწერ ასე უეცრად რაღაცას დავწერ და იმის მერე სწორება არ მიყვარს, მაგრამ ვითვალისწინებ იმათ აზრს და ვცდილობ. მე წეხანაც აღნიშნე, რომ მე იმის დრო არ მაქვს, რომ დავშდე და ვაიმე რა დავწერო, მაგის ფიქრის დრო არ მაქვს, იმიტომ რომ შვილები, საქმე, სოფელში ვცხოვრობ რა თქმა უნდა და სოფლის საქმე ყველაფერი მყავს, ცხოველებიც რა თქმა უნდა და პარალელურად ჩართული ვარ შემოქმედებით საქმიანობაში და რომ იტყვიან ვცდილობ, ანუ სიზარმაცი არ გამოვა, მარჯვეც უნდა ვიყო. თუ საიდუმლო არ არის, რომელი რაიონის, რომელ სოფელში ცხოვრობ? მე ვარ ლეჩხუმელი, გათხოვილი ჭიათურის რაიონში.
ჭიათურა. აა. ახლოს არის ჭიათურასთან? კი, კი, მე 6 კილომეტრში ან შეგიძლია ფეხით. ო, ფაქტიურად. შუაგულ. მაგარია, მაგარია. აჰ, აი ხა თქვენ ზუსტად ისაუბრეთ იმ სიზნელეებზე, რომელიც არსებობს ოჯახში, შემოქმედებაში, მაგრამ თქვენ მე მგონია რომ ძალიან კარგად ართმევთ ამას თავს. კი, ვცდილობ. და აი მოყევით რომ პირველი წამკითხველები თქვენი შვილები არიან. შვილები არიან პირველ რიგში, იმათაც ნუ ჩემში მოქმედებაში. მაგარია. მაგარია. ეხა ერთი კიდევ რთული შეკითხვა მინდა დაგისვათ რა. რო ჩვენ რო ვისაუბრეთ გადასემამდე, თქვენ თქვით რომ კრებული უფრო ვერაო, იმიტომ რომ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ეხა დასამალი არაფერი არ არის, კოსმოსიდან არავინ ჩამოსულვართ და აქ ცხოვრობთ და ვიცით რა თქმა უნდა, რომ რომ ადამიანი მიდის გამომცემლობაში, გამომცემლობა მუშაობს ისე რომ თვითონ პოეტი, მწერალი ძირითადად 95% თვითონ აფინანსებს თავის თავს. ეხლა ძალიან რამდენიმე ავტორი არსებობს, რომელსაც ვთქვათ გამომცემლობა თვითონ დაუფინანსებს. Ну ეს ძირითადად კლასიკოსები. რამდენიმეა დარჩენილი სულ. Да, ეს ძალიან ძნელი არ არის ოჯახისთვის, რომ წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ 4 შვილის დედა. რამდენი პრობლემების პატრონი ხართ. აქეთ ბავშვები, ოჯახი, მეურნეობა, თანმით უმეტეს ქალაქში არ ცხოვრობთ, ხო? და ეს ძალიან ძნელი არ არის, რომ აი ვთქვათ, არსებობს პოეტი და ელემენტარულად ხო უნდა რომ ერთი პატარა კრებული მაინც რომ გამოვიდეს. რა თქმა უნდა, როგორ აკვირდება. რო არ შეიძლება რაღაცა პატარა კრებული უნდა გქონდეს. თუ შეიძლება აი ამ სიზნელეებზე გვესაუბრეთ, აი გამომცემლობის პრობლემებზე. მე არ მაქვს ფიზიკურად იმის საშუალება, რომ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევისთვის რო ჩემი კრებული გამოცე, იმიტომ რომ უფროსი შვილი აბიტურიენტი სტუდენტია, მეორე აბიტურიენტია და 4 შვილს ამდენი რამ ჭირდება და მე იმის მხოლოდ მეუღლე მუშაობ ჩემი, მე არ მუშაობ. თქვენ არანაირად უნდა მუშაობთ? შვილებს ხო ჭირდება, თუ სოფლიდან არ დაეხმარე ქალაქში რო არის ახლა ჩემი შვილი თავს ვერ გაიტანს ის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და თუ ქალაქი სოფლის გარეშე ვერ არის ძლიერი და თუ ხელი არ შეუწყვეთ, ვერ ვიარსებებთ ფიზიკურად და კრებულზე ხო ზედმეტია ლაპარაკი. რა ვიცი, ნახოთ, თუ კი გამოჩდება ისეთი ვინმე რომ აიღებს თავზე, რა ვიცი, ძალიან გახდება. ელემენტარულად, მოდი რა, ძვირფასო მეგობრებო, აი თუ ვინმე უყურებ ჩვენს გადაცემას, არ შეიძლება რომ ერთი ვიღაცა ადამიანი გამოჩნდეს, რომ აი არ არის ეს რაღაცა განსაკუთრებულ თანხებზე საუბარი. ეს არის ელემენტარული, რომ ერთი პატარა კრებული მაინც გამოვიდეს რა. მაგრამ არიან ისე ადამიანები, ვინც აკეთებენ სიკეთეს ამ ხრივ, რომ ვთქვათ, ხვალ მაგალითად იგეგმება ჩემი პოეზიის საღამო. ესეც ის არის ჩემთვის ძალიან დიდი. Ну, თუ შეიძლება დაგვპატიჟეთ ჩვენი ტელევიზია და აუცილებლად მოვალთ. რა თქმა უნდა, სიამოვნებით დაგვპატიჟეთ. მოგძანდით, გიწევთ და იმაზე ვამახვილებ ყურადღებას, რომ ეს ადამიანი, ვინც ცდილობს ბატონი ზურავქობალია შემიზე დავასახელო, რომ არაჩვეულებრივი ადამიანი, არც დიდი ხანი არა, რო გავიცანი და გადაწყვიტა, რომ აიო, 4 შვილის პატრონსო ან რისი საშუალება გექნებაო და რო დამიდგეს მხარში და გააკეთოს ჩემი საღამო. ძალიან დიდი მადლიერი ვარ და არ ვიცი როგორ გამოხატო ეს მადლი. ძალიან ღირსეული საქციელი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ძალიან მადლობელი და კმაყოფილი ვარ. კარგი, ესე შეკითხვას დაგისვათ, რომ თქვენ ცხოვრობთ სოფელში. დიახ. თუ იცნობთ თქვენს თანამედროვე პოეტებს და მათ ნაწარმოებებს თუ ეცნობით? აქ ხაზი იმას გაუსვი, რომ რა თქმა უნდა, თბილისში ბევრად უფრო პოეტური ცხოვრება დუღს და
სოფელში უფრო ძნელად. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სოფელში ახლა მაგრამ ინტერნეტი ყველგან არის. ინტერნეტი ყველგან არის და სოციალური ქსელებით ვეცნობი. მე მაგალითად ბატონ ტარიელ ხალხელაურის ლექსები მომწონს ძალიან, მკითხულობ. Aria, nahal, se concretul la... Erti și tot, isno, isno, quens, tana medrove... Talien beuri, aria, rogura, isno, pira dateț, hudebi, tanda tan, da, si am un nefru, ca isno, pa hai se ta dam ionefs, mi se asalme pe ier, ați meti, da, argi și moc medie oleba, sa cartelul ăsta se scargia, da, proțeliere bivic nebitrat, ma unda. Მითუმეტეს ჩვენი წინამორბედი პოეტების და მწერლების გზა ნაკვალევზე არ შეიძლება რო არ იყოს ასეთი ადამიანები და მე ძალიან მიხარია. კი ბატონო. ნინო, თუ არსებობს ვინმე პოეტი, რომელმაც თქვენზე გავლენა იქონია? Gavlina, არ ვიცი ხა რომ არა გავლენა მე მას კი არ გულისხმობ უფრო აი ვიღაცას მიბაძეთ არა აი თქვა იმისი სიყვარულით რომ რაღაცა თქვენც უფრო ადრე გალაქტიონის ლექსები გალაქტიონ ტაბიძე მომწონდა და აი თქვა არის ესეთი მომენტი რომ მინდა რაღაც ჩანახატი თქვა ან მოთხრობა ნოველა დავწერო მაგრამ უფრო მე ლექსება რო იტყვიან და ლექსად უფრო გადმოუცემ რაღაცას და რა ვიცი, ასე გალაქტიონი, ტერენტი გრანელი და რა ვიცი, როგორ არა, ძალიან ბევრია ახლა ჩამოთვალე. კი ბატონო, კი ბატონო, ჩვენი ძველი მასტერები. ვერ წავალთ, ვერსად იმ რეალობას, რაც კარგი და საუკეთესოა. მოდი, მოასმენინოთ მაყურებელს. კი ბატონო, წაგიკითხავთ ახლა ასე. Თუ შეიძლება. ოთხი შვილის აკვანს ვარწევ. ხან გლეხი ვარ, ხანაც მუშა. ერთ სიტყვასაც არ ვინ მაწევს, იყოს ლექსად, არა უშავს. მივაკარი თორნეს პური, შუა ცეცხლთან ხომიც ვზილე. გულში ვიკლავ დღემდე სურვილს, ულექსოდ კი ვერ ვიძინებ. პეშვით ვასვი ყველა წყალი, ხნულში კვალი ღირსად ვავლე. არავისი არ მაქვს ვალი, არც არაფერს სხვას ვავალებ. წუთი სოფლის ეკლებს ვიცლი მამულისთვის სამზიანოდ დედაც ვიყავ ქალიც კაციც მტრის მახვილი საზიანო ოთხი შვილი მეწვამ კლავზე სარდე ღირსად ლექსიც ვთალე სიკეთით რომ სიტყვავ კაზმე მაინც მტრობად ჩამითვალეს ბედმა სხვა რა უნდა მიყოს დამისერა ოდეს გული ჰა ეს ლექსიც ალალიყოს მამულისთვის ეს აგურიც ძალიან დიდი მადლობა. ნინო, რა აზრის ხართ კრიტიკაზე? კრიტიკას მივესალმები და აუცილებელიც არის შემოქმედი ადამიანისთვის კრიტიკა, მაგრამ გააჩნია ვისკა. Ну, ჩვენ პროფესიონალურ კრიტიკაზე ვსაუბრობ. Რა თქმა უნდა, პროფესიონალურ კრიტიკას მივესალმები. Ага, კარგია. ტრადიციული შეკითხვა უნდა დაგისვათ. აი რა არის საჭირო რომ ახალგაზრდა ლიტერატორი, არა აქვს მნიშვნელობა მწერალი, პოეტი, რო წარმატებული გახდეს საქართველოში? წარმატებული რომ გახდეს, უნდა ბევრი იმუშაო საკუთარ თავზე, ბევრი უნდა იკითხო წიგნები და განვითარდე მეტად, მეტად რომ გახდე წარმატებული, მაგრამ ერთია ფინანსური მხარეც, სადაც არ უნდა წავიდე და როგორც არ უნდა აუაროთ გვერდი, ვერავცდებით ამ საქმეს. ვერავცდებით. Და ეს აუცილებელია ფინანსური მდგომარეობა. თუ ფინანსური მდგომარეობა გაქვს, ჩახარ უფრო თუ არა და ხარ ჩრდილში, თუმცა მე ვფიქრობ, რაც არ უნდა ჩრდილში იყო, დრო მაინც იტყვის თავის სათქმელს და შენი შემოქმედება მაინც გამოვა. შეიძლება ნამწუწი ვერ ამ, არა მე დროთა განმავლობაში. ანუ მაშინ ერთ თულ შეკითხვას დაგისვათ, რომ რატომ ხდება საქართველოში ისეთი რამე, რომ არიან რაღაცა პოეტების ჯგუფი, რომელიც ყოველთვის იმარჯვებენ, ყოველთვის ღებულობენ საბას, ყოველთვის ღებულობენ ლიტერას და ასე შემდეგ.
Da, sinamdulești, halks, matileksebi, prostul, matileksebi, ce armă de genă țara a avut? Aravinari, cinops. Magram, ai, o da, sahelu, ai, vinari sakartulos, pirueli poeti, getulenu, ai, esadamiania, esadamiania. Rana era tari, se arit cinops, halki, da, arit cinops, halk, ma matileksebi. Magram, geobnevian, ai, ama nici, esprizia igo, esprizia igo, da. Sinamdulești, halkma zepirat, sva poetebis lexebicijan. Tai tu gake te bi tamazi komentars. Arfici, rogorutko, aha, ce mnairi Adamianis, kada sa hedidan, vervit, arfici, metarici, rautko, mag tema sunt dacă aș rebi timtonu. Albat, kčirdeba, iseti vi rați. Vinți accept, da, mă picrop, virați gaz, albat, ola Adamiani Zucan, mie se pare. Pro-administrațiul, tanam șomlebi. Albat, albat, se picrop, imitor, tu arăvi ghid gaz, coedit, ați nelia, sa cu tari nabicebit, se sialali, tai, ro, timp ai ție, dar ați zis. Argi, am așa gata, că te hame, zno prot, când pro versau brop, Crisit Kmatskindat are zahit polom de. Kibatonu. Arăs problema. Othișulis dedas. Tavis paușebze. Arauks rame da cereli. Concretul ata ha. Ca sa geșfilev zlec se vita huzero. Mesiara. Ara. Tavicerie. Albat. Polos kevina haut kvinluk mas. Este așa, da, este da, concretul la tauțero, așa, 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 თქვენი მეუღლე როცა გაიცანით და შეყვარებული იყავით. Აი მიგიძღვნიათ ლექსი? თქვენ წარმოიდგინეთ არა. Ახლა ჩვენ არ ყოფილვართ ისე რომ თქვა დიდი ხნის შეყვარებულები ყოფილიყავით. Ეს უეცრად მოხდა ისე მომენტალურად რაღაცნაირად რომ არ და მე ხო იცი ახლა თქვა ოჯახური პრობლემები რაღაცა და ისეთი situația e oro, rahat perioada e oro, armelexe, boda sa ertot, iseti, tocat, ojahuri, pirobebi. Nu, znelie, da, znelie. E oro, rahat perioada, roai, tocat, meuhliste, da, o, avat, da, o, ver, ver. Merei, boda șvili, cauda, iseti, da, tro, ai, inaham, da, cu hupa, da, ramele. Arik, seria, ca s-o eha. Rahat perioada, arts, tamit, seria, arts, ca o mică. Ne pia araperi o eseti rtuli periodi, da, harat can șulebiți cargat în haos ais. Hvala ferit scenaris, ahalgaz da calbatonim zandevit, da. Camu vezi. Poeti. Spareste. Hvala ferit scenaris. Hvala ferit scenaris. Armi mițuni. Tu șezleba, țagu kitris camera, kide. Cosia mâunet. Visarutsunia tavi Kristes natanj sheulshi. Shemozartsuli simartle rom balghmat shiasves. Avazakivit gakqidian khels ra sheushlis. Samjer ki ara uarqopen albat miase. Davin gaigebs shens gulistvis sitqas sashenot. Tsagakceven da mere tsremli toalebs ilboben. Rasaciroa ან რადუნდა გული აჩვენო სიმართლეა და ვერავისივე ღარიპოვე გაგიკვირდება ასია და ბეც ვინ გაზომებს სივიწროვეა გიჭირს სული ვეღარ მოითქვა შეაძულებენ შენ სიცოცხლეს თავის ამფსონებს რა საჭიროა ის ამტკიცო რაც ასჯერ ითქვა არ დაეცე და არაჩვენო სული სიმაღლე შენს მელოდიას ვერ გაიგებს არ მქონე სმენის ამუაშენე აუღებლა ციხე სიმაგრე და უთარაჯე სამფლობელოს ღვთიური თმენით. Ო, დიდი მადლობა. ეს ხევადელ რეალობას თანაზრდება.
ისი არის ზოგადად. შენს მელოდიას ვერ გაიგებს, სმენის არ მქონე. არ მქონე სმენის. ადამიანებიც შეცვლილია მეტნაკლებად, რომ დღევანდელი მხარეებიდან. ძალიან რთული სიტუაცია, მეტი სიყვარული თითქოს განელდა ადამიანებში და თითქოს შეიცვალა ხალხი. აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეთანხმებით. კი, ეგრე ხდება. ძალიან დიდი არ გეჩვენებათ და ნამდვილად ეგრეა. დიდი სიფრთხილეა საჭირო ადამიანთან დამოკიდებულებაში. ძალიან ძნელი გამოსაცნობია, ვინ როგორ შეიძლება სულ არ ფიქრობ, რომ აი ეს ჩემი მეგობარია, ფიქრობ, მაგრამ შეიძლება მტრად გამოგეცხადოს ერთხელ და ასე რომ ძალიან ფაქიზად ვეპყრობი მე მაგალითად ამ თემას, რომ ადამიანებთან ურთიერთობას და შვილებსაც ურჩევ ამას, რომ ძალიან დაკვირვება არის საჭირო, რომ მართლა ავაზაკივით არ გაგყიდონ და მაგრამ ჩვენ ვერაფერს ვერ უზავთ, გააჩნია რა საზოგადოება გვყავს გარშემო. კი, კი, მაგრამ შეც უნდა დაუკვირდე ძალიან, რომ შეარჩიო ვისთან მეგობრობ და ვისთან გაქვს ურთიერთობა. ეგრეა, ნამდვილად. ნინო, პოეტები საქართველოში ყოველთვის იყვნენ ძალიან პოპულარულები. Ну, რა ვიცი, ერთად მაგალითი, მაგალითად აკაკი წერეთელი, მაგალითად გალაქტიონ ტაბიძე, მაგალითად მუხრან მაჭავარიანი, მურმან ლებანიძე, რა ვიცი, ბევრი არიან რა. და თქვენ ოთხი შვილის დედა, რომელიც ძალიან დატვირთულია ოჯახური პრობლემებით, მაგრამ მაინც წერთ. და თქვენი ლიტერატურა, თქვენ ხო გაქცევთ ყურადღების ცენტრში და ყურადღების ფოკუსში. აი როგორ ეგუებით ამ ამბავს? თქვენი ახლობლები, მეუღლე, ბავშვები? სასიამოვნო არის ერთგვარად, რომ ადამიანები შენ შემოქმედებას ეცნობიან, გამკობენ, თქვათ, ზოგადად მე მაგალითად ახლა უარყოფითად არ შეუფასები ვარ ვინმეს, ახლა იმას არ ვიწახებ. აუ დედა ჩემი რო ლექსებს წერდეს, აი ვიამაყებდი და ბედნიერი ვიქნებოდი. ასეც არის ახლა, მაგრამ დიდად არ უყვართ გამოჩენა, რომ თქვათ, და ჩემი ცოლი რო პოეტი იყოს, კიდე უფრო მეტად შემიყვარდებოდა. რა ვიცი, დიდად არ უყვართ იმის აქცენტი და იმის ტირაჟირება, რომ აი დედა ჩემი ასე, მაგრამ თუ კი იტყვია. ეს ხო სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, სასიამოვნოა, მაგრამ აი არ არიან ისეთი ახალგაზრდები, ხან ჩემი შვილები მაგალითად, რომ აი გამოჩენა უყვარდეთ და თავი გამოიჩინო რაღაცი ცადმე და ესე რაღაც. კი ბატონო, შეიძლება თავის გამოჩენა არა, მაგრამ აი ეს შინაგანი სიამაყე ხო შეიძლება ადამიანში იყოს, რომ დედა პოეტი ყავთ, კაცო. ეს ხო უბრალო ამბავი არ არის. კი, ძალიან სიამაყე. არ მეთანხმებით? რა თქმა უნდა, მეთანხმებით. ძალიან კმაყოფილები არიან ჩემი შვილები, ჩემი და მიწყობენ ხელს ყველანაირად, თუნდაც ის, რომ დღეს აქვე არ ჩემი შვილების დამსახურებაა, რომ ოჯახი არ არის დაკეტილი და ჩემ საქმეს აკეთებენ ჩემი შვილები, რომ შენ წადი დედიკო და ხელი არ შეგეშალოს და ყველანაირად მიწყობენ ხელს და არ ვიცი, რა ვიცი, უაღრესად მადლიერი ვარ და ეს შვილები ჩემი გაზრდილია, რა თქმა უნდა, და რაც კარგები იქნებიან მშობლისთვისაც კარგია, სამშობლოსთვისაც კარგია და ჩემი ძირითადი მიზანი ვთქვათ არის, რომ მე თავიდანვე ვთქვი, რომ ეს არის გმირობა. დღეს საქართველოში ოთხი შვილის გაზრდა, ეს არის ნამდვილი გმირობა. კი ბატონო, და რა თქმა უნდა, თუ ღირსეულები გამოვლენ და ასახელებენ სამშობლოს და მამულის სიყვარულს, რა თქმა უნდა, უნერგავ მე ჩემ შვილებს ეს ლექსები, იმის ის არის ღაღადი, რომ სამშობლო უყვარდეთ და უყვარდეთ, რა თქმა უნდა, ირგვლივ ყოფი ადამიანები. ესეც შეკითხვა მექნება რა. თქვენ ლიტერატურაში მოქმედებთ. სხვა ჟანრები თუ გიყვართ? მუსიკა, კინო, თეატრი, ამას გულისხმობ? რა თქმა უნდა, ძალიან მიყვარს უმაგათოდ. ვერ ვიარსებებ ალბათ მიაზრებით, რომ
muzica ruara da, kino ruara, aha, covel, aha, argua, chimis pupune, barot, avide, da, mekino, și dau de matlar. Nu, aș la barot, kino teatru, transliv, dau de art, și se tip asia de us, bilet ro, znela ce hual, tan, marto hual, daș de bic, virat sau nu da pati juda. Esneli ambavia. S-ar se bub socialul xelebita. Vădem neptaz, nicăda, dar uart sulisero, arveți snobode tare, girat conda sau gata suda carne, altfel mi se salme belia. Tu să ai domnul Aris, rasus ment. Cartul muzică, sus menții, tada cartul muzică, mi-e foarte mai tradițiul. Mese gava. Mese gava. Mă grăb, chemul nebis. În dres, ce am megobrept anul cavida, mă usmene cisper trios. Este o duel jugupia. Magram, țalian, magrat mesia, magna. Țalian, gargia. Eha, aseve, țalian, magrat mihoas, manana menabde. Ertel magis concert zevi cavida, tanșe oare bulivi cavi. Da, iman lot, tavi si simgere, mă masmenina, ca o prindi. Argea cartului simplere, da, filme bit, celi cartului filme bit, arvici, mi se mi-aș mi-a magalitat, sumet ireba, arvici se tipi filme bit, da, arvici, trevandeli. Ce n-ai, s-a n-am sa ubar sa uzi revdit, Jariska si mama vaxenet. Argi, orte filme. Ami se mi-aș da, ruhurep sunt iri. Ai goder za rocul neba, ai mede da magaria. Iri, da, ori film stupure, eseti, da, s-a strulit ce mișul levi mere, cam urtă, tără. Ara, ara, rogoșe, are stresi, ca ți-o, iba, ce ni se ahicuau, rogoți, ai, șen, pirat, ambas, a ce izleva. Semlevi, vom dis, tavi, si timp de nat, avi ce-a văd, cum ta nu mi-a grat, cum am dat, ha, u emoție, ho, ar văd, ma gram. O, la, ara, ria, se rog, filme, psei, tiros, ma gram, ar văd, gul, ce mi gul, ci lobis, s-am bavit, țaris. Ara, aris ramdenime filmi, romelzis meu tiri var. Zanma gari ramia. Nino, zanma grad mesiam unat, kveni gacnoba. Ai, mșoeni ir kalbatonim zandebit, tan poeti, otkishulis deda, es aris gmiroba dresta. Modi, sanam dagem shidobebit, erti leksi cagui getret, ra. Gibet, anul a trecut, mexebis, kitvadalian, mi-aș era trecut, da, ahla, radgan, mi-e leci cu medica, ahla, alt, leci cu lexi, alt, avi kitvadalian. Tu ce-i zleba, tu ce-i zleba. Felt, avalise. Situat schlis peridas debia, seca, smecamus, ahal gazdovas dauconeps, mteps, mzisasuli, vestum releci cum, slados mica, sapicar mamus. Dacă edlebidan ciamoxeni ciumiți arsuli, vestum relechums, daugoc nemzest tvili bage, țoane pardagebs gazapxuli pehkoș daigebs, vin șentuara mesiquarus vin damigerebs, vin șentuara mesiquarus hovin gamigebs, țin mimițhueba mațanț ala țlebiți arsulis, nahandralum tebze poeziis cețhliemčnia, Gurs idumali, sihoaruli, sihoi, chatsnuli, bardnali, suntkwa, grilekseba, zamomecia. Vestum relechums, shemok ribem ze da varsklavi, da poezis, mosaschami, lados, movirge, prtkilad vagrove, margalitis, tito marcuali, chemši, sisuste, sidiadis, zalas, moigreps. Vehar velevi, nasperis mteps, leksebis surnels, Nasahlarebi, saidumlos, gulši marhaven, mecmo magebebs, albat bedi, sens kanukornes da, ladosavit, mec leksebši šeminahaven. No, rekar geiko, didi madloba, didi madloba, didi madloba. Madloba tkoen mihariero, mogu cunat. Nino Pruidze, makurebelo, tagem šidobebi, calian didi madloba, kurad gebistis. Tai mahsure tez kalbatoni, didi madloba. Madloba tkoen, mogu cunat.